თბილისში იცით რომ ახალი გატაცება ჰქონდათ თბილისელებს ამ ერთი წლის წინ. მეფის ტახტის მემკვიდრედ ჩამოიყვანეს ესპანეთი და მეფედ უნდა ეკურთხებინათ და ნუ ეხა თავის მეგობარი ყავს ერთი იმას, ამ დავით ბაგრატიონს. ჰქვია რესტორანა. რო დათვრება, მერე შემოდგება მაგიდაზე დაიდგავს ჭიქას, მერე ბოძს ჩაიდგავს, მერე ჭიქას, ბოძს, ჭიქას, ბოძს და ურტყავს და ტეხავს და მერე ენას გამოყოფს და არ ექცევა ეს ღვინო პირდაპირ ცვავს. და ეს ცირკის ნომერი აქვს რა, ახლა ამიტომ პაჟი და ესენი წასულიყვნენ, ერთად წამოსულიყვნენ თელავში. შემოდგა მაგიდაზე, შემოახტუნეს, დაიდგა ჭიქა, ბოთლი, ჭიქა, ბოთლი, დაარტყა ყველაფერი, მაგრამ ბოლო ჭიქა ცოტა გაუტყდა. და სახეზე ცოტა სისხლი წამოვიდა, დაჯდა მანქანაზე, გვერდზე მოისვა ჩვენი მეფე დავითი და მოდიან. ნუ მოდიან რვიანებით, ხა ნასვამები არის. გააჩერა წინამძღოლთა პატრულმა. ჩახედეს, თქვენო მაგარი მთვრალები ხართ. და შენო მძვოლო, შენო მაგარი ნაცემიც ხარო. აბა გადმოდი ერთი, გადმოდი აქ. არა უფროსო რა, კი არ ცემესო. არა ეხა ერთი ორი ჭიქა დალეული მაქვს, ეგ მართალია, მაგრამ ჩემით არ უცემე მარტო. აი რო გითხრა როგორ იყო. ჭიქა დავიტკიო, მერე ბოთლიო, ჭიქა, ბოთლიო, ჭიქა. და ესე ტყმევა ტყევითო და ბოლოსო ცოტათი გამეჭრაო. პატრულმა ჩაიხითხითა. თქვენო ქალაქელებს ჩვენო აქაურებიო სულელი ხო არ გონიო. და ახი გადაწახები რომ რას მეუბნება ეს ნაცემი მძღოლიო? რაღაცა სულელები გონიორთ, ამათ გონი თელაველები. რაღაც ჭიქაო, რაღაც ბოთლიო, რაღაცა ისა. იმის მაგერად რომ მითხრასო ვინ ცემა კაცურათო და ჩავიწერო და დავიჭერთო მერე. ეგ რა არის ჯო, ეს მეორე საერთოდ მეუბნება თქვენი მეფე ვარო..